მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც იქნა გამოვიდა ახალი, ახალი ეს ჭყალებში. EAFC 25, ანუ FIFA 25 და დღეს ჩვენ ნახავთ, გავტესტავთ, ვითამაშებთ ერთ-ერთ თამაშს, ნახავთ რა წარმოადგენს, ასე და ასე შემდეგ. რა შეეხება თვითონ თამაშს, მეგობრებო, არის რა რაღაცა, ანუ სიახლებს უბრალოდ. თამაში სიახლებს, არის რაღაც პატარ-პატარა სიახლეები, არის ახალი რეჟიმი დამატებული Ultimate Team რეჟიმში. დას შემდეგ, ამ ყველაფერს Ultimate Teams მოდით ჩვენ შევეხოთ უკვე სტრიმზე. სტრიმი იქნება ხვალან ზეგ, არ ვიცი, ნახოთ, დაანონსდება ყველაფერი. ამერიკიდან გუშინ ჩამოვედი, მეგობრო, უბრალოდ დღეს, გამთენიისას და იმიტომ დააგვიანა რა ამ ვიდეომ, ხო ხდებით? აი ესე დაემთხვე ხარო იქ ვიყავი ერთი კვირით, ჩამოვედი. ეხლა აქ ვარ და ხოთზე ვარ. ხო ხდებით? ასე რომ, მეგობრებო, გავტესტოთ ეხლა, ვნახოთ რა როგორ და ასე შემდეგ. როგორც გითხარით Ultimate Team-ის სტრიმზე, დღეს უბრალოდ გავტესტოთ რა ვიცი, ჩვეულებრივი რეჟიმი რა, kick-off-ი. Napoli-ს აქ ოფიციალურად უკვე სრული ლიცენზია ამ თამაშში და ძალიან მაინტერესებს კვარას სახე როგორია რა. ანუ დასკანერებულია თუ იგივენაირი სახე დატოვეს, როგორიც იყო ეს წინა EAFC-ში. კარგით, მეგობრებო, მოკლედ ეხლა გადავიდეთ უკვე თამაშზე რა. აღარ გვინდა ეს ეხლა წინა სიტყვაობა. აჰა! მენიუ რა ვიცი ეხა. ჩვეულებრივი იგივე მენიუა პრინციპში, აქ 3-3 რეჟიმი დაამატეს, ასევე rush რეჟიმი დაამატეს. აი ეს არის ზუსტად, აი ეს rush-ი რა. აი ეს. ახალი რეჟიმია. ეს არის იგივე Volta ჩათვალეთ, Kings League Volta, უბრალოდ ის ფინტები აღარ არის რა, ის freestyler ფინტები და რაღაცები რო იყო. ეგენია მოიღეს. ეხა არის rush-ი უკვე რა, rush-ს გავტესტავთ სტრიმზე. კარგი. ოთ ეხა ჩვენ რა ვქნათ? იასნა ნაპოლი. ხუჩას ხათრით. ადარე ნაპოლი. ოაკ ლიცენზია, ბიჭო. აბა უყურეში. კი ბატონო. და მოდი თვითამაშოთ იმის წინააღმდეგ, რა ქვია, მამარდას წინააღმდეგ. კვარას და მამარდას რო უეჭველი სახეები აქვს, მეგობრებო. ეგ ეხლა არავითარ არ არის გასაკვირი. სხვა ფეხბურთელები, როგორც წინაში, ანუ წინა EAFC-ში იყო, არ ვიცი ეხლა, ოდნავ არიან მიმსგავსებულები, ოფიციალური სახეები არ აქვს სამწუხაროდ. კვარასა და მამარდას გარდა არც ერთ ფეხბურთელს, თუ ვწდები კომენტარებში შემისწორეთ და სტრიმზე ვნახოთ მაშინ დამატებით კიდე თუ ვინმე სახე დაამატეს. მაგრამ პირველ რიგში ეხლა მე მაინტერესებს ნაკრებები და ჩვენი ნაკრები თუ არის ამ EAFC-ში. არ არის ჩვენი ნაკრები. კი ბატონო, რა ვქნათ ახლა, რას ვიზავთ, მეგობრებო, რას ვიზავთ, არა უშავს. ადარი ვალენსია. ეგ არის. გრაფიკა არის ერთი და იგივე. იმიტომ რომ Frostbite-ი არის, აქაც ესე ქვია, თუ არ ვცდები, თამაშის ძრავს, რაც არის ეს ბირთვი, გრაფიკული მოძრაობები და ასე შემდეგ. პატარ-პატარა ცვლილებები არის. ასევე EA IQ დაამატეს. ანუ უფრო ახალი ტაქტიკები დაამატეს. თუ არ ვცდები, მეკარების playstyle-ების დაამატეს. plus playstyle-ები რო აქვს რა. და ასე შემდეგ. კი, ნაპოლის სრული ლიცენზია, მეგობრებო. სრული ლიცენზია. კარგი, შეუდგეთ. შეუდგეთ და ვნახოთ. აი. There have been days of eager anticipation prior to this massive clash, but now we need to talk about it no more. ნუ ეს ახალი ის არის დასაწყისი, ანუ დაწყება. support. We have all the action for you live here on EA TV.
Чо еси, хо? Проблема за чему атари стадион за Болонди Манч? За не. Hypermotion? Хора. And they take on Valencia. Yeah, cheers, guys. Great to be here. I think it's important that both teams are focused from... Ასევე ფორმის ანიმაცია გაუმჯობესეს მეგობრებო, ანუ ფორმის მოძრაობა რა, უფრო რეალურად მოძრაობს ნაჭერი, ასე რომ ვთქვათ. Ну и мамарда. Мне гони ყველაზე მაგათ мамарда გავს Valencia-ში. А, ყვარა! What do we expect to see from him today? Nai chveni koara. Me mgoni igive sakhia megobrebo ras tsina EFC-shi iqo. Tu arvstebi. Aha, das is butsebi ukve ak. Kai. Kai, kai. Ой, მე რა, ხედვა რატო არ გადმოვიდა ჩემი წინა იმიდან? ეს რა არის? რომელი მქონდა კი აღარ მახსოვს, ბიჭო. ტელებროდკასტი? აღარ მახსოვს რომელი მქონდა გეფიცე. ტელე არ მქონდა, ბიჭო. აი ეს მქონდა. არა ეს არ მქონდა. კოუპი ძალიან შორია. ან იყოს კოუპი, მოდი. მერე ვნახავ მოკლედ იქ რა, ისენი მქონდა სეტინგები და იგივეს დავაყენებ აქაც. კარგი, დავაი. This is how the Napoli team looks. Giovanni Di Lorenzo starts alongside Amir Rahmani in the center of defense. Andre ფორმის ანიმაციას დააკვირდით მეგობრებო, ნაჭერი მართლა უფრო რეალურად მოძრაობს, ასე რომ ვთქვათ, რეალური ანიმაცია. კვარა, კვარას ფლანგი აქვს შეცბაზარი არა. პირველივე შეხედვით მეგობრებო ეხლა. პირველივე შეხედვით. ვისაც გაქვთ ნათამაშები წინა EAFC 24, სხვაობას იგრძნობთ ნამდვილად. სუ სხვანაირი გეიმპლეია, სუ სხვანაირი მოძრაობებია ფეხბურთელის. ყონარი ანიმაციებია, მაგრამ ვისაც არ გაქვთ ნათამაშები, რა თქმა უნდა, ეხა ის სხვაობას ვერ გაიგებს და ვერ დაინახავს მithumetes. მოხდებით. სხვაობა ნამდვილად არის, მეგობრებო, მაგრამ ნუ მაინც იგივეა რა. ოიოი, ბუთის მიღებაში ნახე როგორ ის ხო ის იყო ანიმაცია. ოპა, კვარა, კვარა, აბა კვარა. Ну, пинтების анимация თითქო ცოტა შეანელეს. ვა, იგივეა. ოიოიოი, ყარა რეებს აკეთებს, ბა. აღოლ, ზო. ოიმე. Ну, 5-5-ია ყარა სიას. ოიმე. აბა ყარა. თუ არ ვთები მეკარეების ანიმაციებიც არის დამატებული. არა, იგივე სახე აქვს მეგობრებო ყარას, იგივე სახე აქვს. რა დაგრებილი სახეა, ხომში დავაგვარ. Ну, ჩაწოდება აქაც იგივეა. კაი, მოდი პასებით, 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 არ ვიღორეთ. ლუკაკო. ლუკაკო. მაგრამ ну лукако ой მე რა ძროხაა ბიჭო ბიჭო არ არის ცუდიო რა ვი მეგობრებო ნამდვილად არ არის ცუდი მაგრამ კიკოფი ყოველთვის კაი იყო ხომ ამას ყოველთვის ვამბო
მამარდ ბოდიში ძმასვენა ცოლე, მაგრამ რა ასვიზოთ. ავიცი, ასვიზოთ. ოი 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 ოი, ნუ იქნები ტოქსიკი, ნუ იქნები ტოქსიკი. მეზანიშნავი. პირველი გოლი. რავი, სასიამოვნო ის არის რა, ასე რომ ვთქვა, გეიმპლეი. სასიამოვნო გეიმპლეია. აი რაღაც კიდე სიახლეები იყო იქ რაც გვაჩვენებს, ხო, აი ტაქტიკები შეგვიძლია ეგრევე გადავრთოთ. აქ უკვე გვაჩვენებს წყობებს, როგორც ხედავთ მეგობრებო ქვევით. უძარი არა. არა, არა, ნუ ეგეთი წვრილმანი პატარა ცვლილებები არის რა, როგორც გითხარით, ეგ უკვე ultimate team-ში გავიაროთ ერთად და გავეცნოთ უფრო დაწვრილებით. ასევე პატარა პაკო ოპენინგის გვექნება სტრიმზე. ოძე ვართ რა. Ui. Რაც ყველაზე მთავარია იმედია დროპი ახლა უკვე იქნება პაკებში. მე ახლა არ ვამბობ რომ ყველა პაკში რონალდინიო დააგდოს მეთქი, მაგრამ წინა ვერსიაში კატასტროფა იყო. მარტო პრომო პაკებში ყრიდა ნორმალურ ფეხბურთელებს რა. გახსოვთ ალბათ მე და ნიკოლოზის სტრიმი, ვერც ერთი ტოტი კი არა და ტოტი ვერ დავაგდეთ. თუ ნიკოლოზმა დააგდო ბიჭო. თუ ვერ დავა, აღარ მახსოვს. მე ყოველ შემთხვევაში მე ვერ დავაგდე. არა, ვერც ნიკოლოზმა ვერ დააგდო სტრიმზე. წარმოიდგინეთ, 2000 პაკამდე გავხსენით საერთო ჯამში, თუ მეტი არა და ტოტი ვერ დავაგდეთ მაგის დედავატინო. იმედია წელსაც იგივე არ იქნება. რა кай პატკატი. ყვარა, ყვარა. ოი, ლუკაკო. არა, არა, кайია, кайია, მართლა кайია, არ არის ცუდი. ასწორებს. აქ მაისურზე მოკაჩოს დაამატეს ვორსტები. არა, არა, ანიმაციები აშკარად განსხვავდება, მოძრაობები. არიყო ცუდი. აი მოდი აბა ახლა დავნახოთ ფეხბურთელები. ტრადიციულად, სად არის ბიჭო ის? განერობები აღარ გვაქვს ბიჭო? აი შეცვალეს ესეც, მე ღატავები. აქ დამონტაჟება შეგვიძლია პირდაპირ? ეი. აქ ნახე, რეები დაუმატებიათ. სისტრაფე ფილტრები დაამატეს. ფოტო რეჟიმია რა ეგრე, ასე ვთქვათ რა. აზარია რა, ეს რა ეფექტებია. აჰა, კონტრასტი ზამ. ფოტო რეჟიმი ძმაო. აი როგორ მივახლოვოთ ახლა? აი ნახეთ მეგობრებო, ფორმის ანიმაცია. ორა, უფრო რეალურად არის. Ну, სახეებს ეხა ყურადღებას აღარ გავამახვილებ, ჩვენ თვითონ ნახეთ ეხა უკვე ყველაფერი. როგორ დანარანაირად იყო, ყვარა სახე იგივეა, მამარდა სახეც იგივეა, ორივე გავს ეხა. ორივე გავს. აჰა. Ну, იგივეა, რაც წინა FIFA-ში იყო, მეგობრებო. ერთადერთი კიდე ძალიან სასიამოვნო სიახლე ის არის, რომ მამარდა 85 რეიტინგის არის თუ არ ვწდები. 85. ძლივს და დიდი იმედი მაქვს რომ ამ FIFA-ში, ამ EAFC 25-ში ვიხილავთ ბევრ special cards მამარდასი, ინფორმებს და ასე და ასე შემდეგ. Ну, ყვარასი რო იქნება ეხა ეგ ისედაც ვიცი და კიდე იმედი მაქვს რომ სხვა ჩვენი ქართველი ფეხბურთელების ბარათებიც იქნება, კარდები, ასე რომ ვთქვა.
რა შეიძლება სხვა ქართველებს ჩვენ ფეხბურთელებს ესეც განვიხილოთ Ultimate Team-ში. ნახოთ. აი ეგა რა აღარ გავამეხლოთ ახლა იმ გავამახლოთ ახლა ყურადღება იმაზე replay-ზე. მაგრამ replay შეცვლია თავიდან ბოლომდე თქვენ თო ნახეთ. ოიოიოი. ოიოიოი. ლობოტკას ვერ ნაცვალა. არა, ეს ხედვა კაია, ბიჭო, ხო არ დავტოვა ეს. ой ხედვა ეს თო. მე მგონი ეს ქონდა წინა FIFA-შიც. თუ ვატრაკებ, შევა ვატრაკებ. მეორე ტაიმი, დავაი. მეორე ტაიმი, ძმაო. მონგის დედაც. ხოდა რიქო არა. Good vision. He's in here. It's in. Two to the good. That little bit of buffer and it's just a matter of keeping concentration now. ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება ონლაინში რა. ძალიან მაინტერესებს. ნუ ეხა სერვერებს რო ვერაფერი ეშველება, ეგ გასაგებია. იმიტომ რომ ნუ სერვერი ეხა სხვა ამბავია საერთოდ. აქ თამაში არაფერ შუაში არ არის. ანუ სერვერებს თუ არ დაგვიდგავენ სადმე ახლოს მაგ პრობლემას არ ეშველება არაფერი. პინგს გულისხმობ. ოი მე. მე რე თი ნახე რა დღეში. გორგიო. ოი ოი ოი. რაში მოგვიტია? სტანისლავ ლობოტკა. ყველას გვარს ატვარი, რატო არ ამბობს ეს არასწორი? რატო არ ამბობს ახალს ბიჭო? ვაფშე აფს არ ამბობს ყველა რობურ ციხებს. აბა? ლობოტკა. ნინტკა ვიჭო არ ამბობს. A little sloppy on the ball there. იმედია კიდევ ეხა გამახსენდა გლიჩებიც. ა! იმედია გლიჩებიც აღარ არის აქ. იმედია. არა, არა, ვას, აი საერთოდ სხვა ანიმაციებია რა. მოძრაობაში სხვაობა არის ნამდვილად. მიჩვევა უნდა. Turn out to be a really good ball. What? And unable to retain possession. Subtrile. Pepelu. Decent looking attack this, but it doesn't get far. Pepicho. Well read to gain possession. Ara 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 ara. აუ ლუკაკუ რა მართლა რა ძროხაა ჩი. ზან ის არის, ზანტი. ყორა, გაიგეცი ბიჭო. ჰოპ. ჰოპ. ეს ხა ძალით. It has been chance after chance though. You just think if they score another, you fear this could get ugly. ეგარი. ეგარი. 3-0. 3-0. ნუ გამოაცხადეს მოედანზე. ნუ გა წითელი მართა წითელი ხარა ბიჭო ეს
სამით ნოლს იგებ, ბიჭო, რაღა გინდა, გაატარე რა. უი, არ არის ისა პენალტი? პენალტი ატომ მეგონა. აი! ალათიც. აბა ლუკაკუ არავის მისცე პასი იღორე. აჰა. მე კარი გადავწი. Kick-off. Kick-off glitchi. Ari qo kick-off glitchi. Ar gamovida kick-off glitchi. Mhm. Oi. Mandu shechama. Shesonishnovi. Esets ese megovrebom. Kick-off im shesonishnovia, mshvenieria. Martla ari sqvaoba. Kide vetkhovi meureb. Ekha vins ar tamashobt FIFA-s, namdulat ver sheamchnet. სხვაობას გხვდებით, მაგრამ ის თამაშობთ უეჭველი მიხვდებით, რასაც გულისხმობთ. კაი, მოდი ახლა ერთი რაშიც ვნახოთ ბარემ რა. ანუ მე მეგონა რომ მარტო ultimate team-ში იყო წეგაროთქმა. ეს ნახე რა დღეშია, ბიჭო. აიტანა. აი, აიტანა წელსაც ხოთზე იქნება. ჩეთერი კარდია. აი რაში. ნახოთ რაში. იცი რა მაინტერესებს, აქ ლეგენდების გუნდი აღარ არის? ადრე ხო იყო. მეცო. მოდი გავირჩიოთ. თუ არის. აი თუ არ არის. რეალს დავცხოთ. აჰა ძმა. ჰა, რონალდინიო ეგრე ნახე. ჯუდი და რონალდინიო. ე, თასმების ანიმაცია იყო ბიჭო ადრე? რაღაც ვერ მომჩნევდი ამას. რონალდინიოს ბუცებზე. ბიჭო, რა გახდება რო აი ლეგენდების ბუცებიც რო რაღაცა შეუცვალოთ? რა არის ეს? ის ლილოში ناقიდ ბუცებს რო გავს ადრე ბავშვობაში ვაყიდულობთ ხოლმე. რა არის ეს? არ გირა. მოიცადე, რაში ხო 3-3-ზეა თუ 4-4-ზეა და რატო არ მოგცა საშუალება რომ ამერჩიავი? აა, ნახე რა სასტო ჯინოლ რა ვინები იყო? ვიყო თო ზიდანი, ჯინოლა, პელე, ხადაო მეტი რაღა უნდა ამერჩია მეც მაგა. აა! კარში ვინ არის? შმეიხელი. ოკეი. ოკეი, ნახე რა რეჟიმია, თო იმენა ვოლტა არის ძმა. Ova! Ho, ara, mekarebis animatsiebitsa es tskapro dauhedra. Kheli. Anu ak komentatorebits sva stilit arian, kheda, tskhanariat miqavt akats matchebi komentatorebs. Erti ra kai am rejims megobrebo kide ra. Megobrebtan ertat shegizliat itamashot ai rogo, magalitat ყავთ რონალდინიო გუნჩი ultimate team-ში. შეგიძლია თქვენ იყოთ რონალდინიო, მაგალითად, აი თქვენი სასურველი ფეხბურთელი დაამატოთ, არა შექმნილი, არამედ აი უკვე რეალურად არსებული ფეხბურთელი დაამატოთ და იყოთ სუ რონალდინიო რა და ესე მეგობრებთან ერთად ითამაშოთ. რა? Well, they need a goal to tie it up, but they're not in a rush. They're playing rush. They're not in a rush. You know, you get it, right? They're not wasting time, and they're headed back the other way. Ronaldinho's... Bicho, Ronaldinho's at Otsulian. I... ყველაზე მაგარი Ronaldinho იყო და იცინა FIFA-ში და ეხა რაღაცა აი ანიმაციები, მოძრაობები. თან გამხდარია ბიჭო რაღაცნაირად. როგორც ცოტა ჯანზე უნ ზიდანი? ოი მე ზიდანი რა ხოძია. კომენტატორები როგორ რეაგირებენ? ორა ზიდანი ძალიან რაღაც მოხოდილია. ესეთი სტრაფიც არისო FIFA-ში ზიდან. ჯინოლა. ჟინოლა აქაც ჩეთერი იქნება ამ FIFA. ოპა, წავ არა, მეთქი.
ე ჯუდ ბელინგემს რო ის აქ ნახე ანუ უკან გეტრებზე რო ამოჭრილები აქვს რა აკაც ეგრე აქვს playing the possession game moving the ball oh they got to put that in the back of the net look at that goal goal oh that just thrown the crowd into ბიჭო არ არის ცუდი რეჟიმი მარა აი დიდაც ესეთი რეჟიმები არ მომწონს ხოლმე რა მე უფრო ultimate team-ი რო division rivals weekend league ნერვების მოშლაა იგი შინა ეს რეჟიმი რა ვიცი ხა კი კარგია რა თქმა უნდა სიახლეები ყოველთვის კარგია მეგობრებო მაგრამ ბატენა ბიჭო ო აკრაღაც ახალი ფინტები ხო დაამატეს ე არ ვიცი მაგ ფინტებს გაკეთება სიმართლე ოპა აი როგორ გავაკეთე ეს It's a good looking pass. Go get it, Quinty. Finding a bit of space on the flank. What an elegant way to defend a golden opportunity. Oh, they got it, Zma. Ay. Ay. Who do I get it, though? Hee hee hee. Valverde, then Zan. To keep the ball as someone will keep an old lucky coin. მოდი ახლა ამად გაუტანოთ გოლი თუ მოგვიგებენ ესენ. ეს არ იყო ჯარიმადო. Good challenge. It's been quite a match this one so far. Half of the time already gone. They got it back in a decent position. Zedmeti momi vida. Ara Zidane khodzis. Great bit of defensive work. Mete in spinte minda da. Aha, igar. Pele. Ele. Azari ara. Pele da karga. Всё. Эх, ар минда эх амдени, ра ар минда амдени, ра модияк, сад дахат. Роналдиньом дайцо даамтавра, зма, азариара. Азариара. Great play, that counter looks good. There's an opening on the wing here. Ahí le pega por la ventaja. Nice time to have a corner kick while their score is still tied. Something useful for them. They're playing some good measured football here. They're keeping their opponents at bay. But can they find a goal to pull ahead? Has to be. Goal! They pulled ahead here. Just what they needed. They've broken the deadlock. მეჩვენება თუ სტადიონი აღარ ზიანდება ამ ოთხელები რო ქონდა ხოლმე არა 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 ეგას რეალოდ დაეთქო თქვი თუ არა ეგრევე მაზარი არა არა ბიჭო იმ სხვა გეიმპლეია რო აუ აქ პირველი ويكენდ ლიგები რა ტანჯვა წამება იქნება ვაიმე ვაიმე რა состаვი დავტოვე წინა FIFA-ში და ეხა ვიწყებ 0-დან გადაო ცო კაი რა შმეიხე რა გჭირსტო რონი იასნა Надо же шири. And we're on their way again. Really good chance here. Oh, just look at the it has to be. That's an amazing save. Dangerous ball. Can they put it away?
Oh, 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 oh. This is the kind of goal I want to be getting on my cell phone forever. It's highlight real material. Oh, კუნჩხებშია ის რაღა უშველეთ რა მეჩ. О, артия, мара არის. ხელოვნება, ხელოვნება. ხატავთ მოედანზე ძმა. Good save but dangerous shot. Wait up, there's still a chance. Great bit of defensive work. Great play, that counter looks good. Pushing the ball upfield. That's a nice looking move. And this is what... Arara zma ara arara roniro ari ai arvit sasauli sasauli ara animatsiebi ki agara ak iseti adre ro datsantsarebda kholme ese mara mains magari ara magari kardia imedia am fifashi gamimartlebs da chota adre meqoleba imtoro tsina fifashi kinakhet rodis davagde agustoshi agustoshi davagdet ronaldinho zma იმენა სიფარჩაკისის არის თემა ახ უკვე 25 წამი დარჩა არა ხედავ ანიმაცია შეანელეს მაქსვინტის სტეპოვერი ქვია ხო ანიმაცია შენელებულია მაქს სტეპოვერის კიდო შენელებულია კიდევ კაი ძალიან ტვინს ბურგავდნენ ხოლმე მაგით. მაგრამ აქ მეორე თემაც არის. პაჩები გამოვა ეხა, 1000 პაჩი გამოვა. და მოგეხსენებათ პაჩის გამოსვლის შემდეგ რადიკალურად იცვლება ხოლმე რაღაც რაღაცეები რა. ანუ ეხა შეიძლება სტეპოვერზე არ არის სტრაფი ანიმაცია, მაგრამ პაჩის მერე შეიძლება იყოს. აა, ერთი ტაიმი მიდის. ერთი ის მიდის ტაიმი, ასე ხარ ბაზარი არა. ბაზარი არა. შესანიშნავი მეგობრებო, შესანიშნავი. აა, ზიზო. ასე არის ახალი FC 25. ნუ. ზედაპირული შთაბეჭდილებები შეგვექვნა უკვე. არის სხვაობა ნამდვილად გეიმპლეიში, მინდა გითხრათ, მან ნამდვილად არის სხვაობა. ცოდვას ვერ ვიტყვი ხარო არ არის და იგივეა და ასე შემდეგ სხვაობა არის. სასიამოვნო სათამაშოა ერთი შეხედვით, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე ყველაზე მთავარია როგორი იქნება ეს ონლაინში. ამაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ყოველთვის განსხვავდებოდა ხოლმე kick-off-ი და ონლაინ რეჟიმები ყველა FIFA-ში. ონა ასე რომ ნახოთ რა. აა სტრიმი იქნება, აუცილებლად სადაც ვითამაშებთ Division Rivals, გავხსნით პაკებს. ნახავთ სხვა ჩვენს მასვენაცვალე ქართულ ფეხბურთელებს. Ну, сахები არ არის ახლა დამატებული, მაგრამ სტატებს ნახავთ, რა სტატებზე არის და ასე შემდეგ. და ეგა არა. დღესაც სულეს იყო, დაწერეთ კომენტარებში. რას ფიქრობთ ამ თამაშზე? ვიცი რომ უკვე ძალიან ბევრ მაგატესტეთ ეს თამაში და უკვე თამაშობთ, ასე რომ ვთქვათ. ვისაც Ultimate Edition-ი გაქვთ ამ თამაშის. აა უკვე დღეს არის ხიაც. 21. 20-დან უკვე შეგეძლოთ თამაში, ანუ გუშინდელი დღიდან შეგეძლოთ თამაში. ასე დაწერეთ რა, რას ფიქრობ და ასე შემდეგ. მოკლედ მე გემშვიდობებით, უკვე წამოვა ვიდეოები რეგულარულად, როგორც გჩვევია ხოლმე, თბილისში ვარ, საქართველოსში ვარ, აღარსად მივდივარ, ხოთზე ვართ და შეუბერავთ. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბოდროებით.